ნადირობა გოდოზე, ახალი წიგნის პრეზენტაცია რუსთაველის მცირე თეატრის მცირე დარბაზში. თეატრმცოდნე დალი მუმლაძის ნამუშევარი რობერტ სტურუას ცხოვრებისეულ და შემოქმედებით ბიოგრაფიას ასახავს. წიგნში შესულია რეჟისორის შანახატები, სპექტაკლების მაკეტებისა და ესკიზების ფოტოები. ნადირობა გოდოზე ქართულ, რუსულ და ინგლისურ ენებზე დაიბეჭდა. იმათ რომ ძალიან კარგი წიგნია და ყველას მიხარეთ მადლობა. ძალიან კარგად მესმოდა რომ ბევრ წინააღმდეგობას გადავაწყდებოდი, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ შედეგით უკმაყოფილო ვარ. სპექტაკლი რომელიც დავდგი და არავის არ იმედი არ მაქვს რომ ვინმეს მოეწონება, უბრალოდ მოსწონთ. წიგნიც ასეა. ამიტომ მე მინდა რომ რასაკვირველია მაყურებელმა მკითხველმა წაიკითხოს ეს წიგნი. ძალიან მიხარია რომ კულტურის სამინისტროს ხვდა წილად მხარში დგომა და ამ წიგნის თანადაფინანსება. ბატონ რობერტს ვუსურვებ დიდხანს სიცოცხლეს, შემოქმედებით სიცოცხლეს, რაც მთავარია.